მე საერთოდ ზოგადად არ უყურებ ესე რაღაცებს როგორც სწორს და არასწორს. ანუ არ არსებობს ჩემთვის. და ამას რომ მიუხვედრილიყავი ძალიან დიდი დრო დამჭირდა. ანუ არ ეგონა საქმეს ვინც გვისმენს რომ აი ნიკუშა იყო 15 წლის და მაშინაც ესე ფიქრობდა. ანუ ძალიან ბევრი ისეთი ეტაპი გამოვიარე ცხოვრებაში რომ ზოგჯერ ჩემ თავზე ვიყავი ნაწყანი, ზოგჯერ ოჯახის წევრზე, ზოგჯერ მეგობარზე, ზოგჯერ დამსაქმებელზე, ზოგჯერ კლიენტზე, ზოგჯერ პოტენციურ კლიენტზე, ზოგჯერ კონკურენტზე, აი რა ვიცი, ზოგჯერ პერიოდი იყო რომ ყველაზე გაბრაზებული ვიყავი, ზოგჯერ პერიოდი იყო რომ ყველა თიკმაყოფილი ვიყავი, მაგრამ საბოლოო ჯამში მივხვდი რომ ანუ შენ თავთან რასაც ფიქრობ, რასაც იაზრებ და აი ღამე რო დაწვევიო და ის 5 წუთი რო რაც არ გაძინებს, ან ეგრევე რო გაძინებს, აი ეგ არის რა მთავარი. ანუ ვისთვის რა რისიკეთება არის სწორი. შეიძლება ჩემთვის რაღაც არის მიუღებელი და ადამიანს უბრალოდ უთხრა რომ ეს ჩემთვის არის მიუღებელი. მაგრამ ეხლა მე რასაც ვფიქრობ მაგ ლოგიკით რო ვფიქრობდი რომ ყველა ადამიანმა ეგრე უნდა აკეთოს, მაშინ ყველა ადამიანი ბიზნესმენი უნდა იყოს, ყველა ადამიანი უნდა მუშაობდეს, ყველა ადამიანი რაღაცა ისეთ რაღაცას აკეთებდეს, რასაც ვფიქრობ მე რომ ადამიანი უნდა აკეთებდეს. არ ვიცი, შეიძლება ვიღაცას ფიქრის პერიოდი აქვს ის 10 წელი და 15 წელი, როგორც მე მქონდა ფიქრის პერიოდი დაახლოებით 10 წელი, ანუ ალბათ 15 წლიდან 10 არა, ალბათ 7 წელი და 15 წლიდან სადღაც 22 წლამდე ჩავთვალოთ, რომ ჩემ ცხოვრებაში იყო რაღაცა ის სულ რაღაცა გაყინული პერიოდი, რომელიც მთლიანად ფიქრში მაქვს გატარებული.